მის იდეა წარმოიშვა ძალიან უცნაურად. დათო მესხი იღებდა ამ ბავშვებს სკეიტერებს ძალიან დიდი ხანი. Და მე რო რაღაც დავიწყეთ ერთად ცხოვრება კედლებზე იყო გაკრული სუ ამ ბავშვების ფოტოები. Დილაობით ყავაზე რომ უყურებდი ხოლმე ამ ფოტოებს. Სუ წარმოვიდგენდი რომ არის კინო და უნდა იყოს კინო. Да, ვიფიქრე რომ იქნებ თქო არის შანსი რომ რაღაცნაირად გადაიქცეს თქო ეს ფოტოები ვიდეო კადრებად. რაღაც მომენტში მეთანაც ქონდა გადაწყვეტილი ეგეთი სქემა მქონდა რომ ერთ-ერთ გადაღებას გეგმავდი უკვე ვიდეო კამერით მინი ინტერვიუების ჩაწერით და ზალომემ რო თქვა რომ გავაკეთოთ სცენარიო, უფრო სწორად გააკეთა სცენარი. ძალიან ორგანულად მოხდა ეს ყველაფერი. Და სკეიტერების ესე ჩამოყალიბება ჩემი ფოტოგრაფად და იმათი სკეიტერებად რაღაც ერთ პერიოდში მოხდა. ეს იყო რაღაც აი 2006-2007 წლები და ნუ მაშინ მეც მუდმივ ინსპირაციას ვეძებდი და ამ ქალაქში აქ როცა ცხოვრობ ძალიან იშვიათად რომ რაღაცა თვალი გაახაროს და როდესაც დავინახე სკეიტერები ივერიასთან რო გადაობდნენ ძალიან ამოვარდნილი იყო თბილისური რეალობიდან და მეც ასევე ვეძებდი რაღაც განსხვავებულს რომ თუნდაც ჩემ წარმოდგენებში ფოტოს რო დავინახე ჩემ გადაღებულს არ დამთხვევა და იმ რეალობას რაშიც ცხოვრობ და სკეიტერები ამ შემთხვევაში ძალიან იდეალური ის იყო გამოსავალი. რათოს ფოტოებში არის აი ქსევდა ეს პოსტსაბჭოთა ტრანსფორმაცია და ახლის ძიების შეჯახება არის ძალიან ორიგინალურად. ანუ რათოს ფოტოებში არის თითქოს ისე როგორც აი რო იწყებოდა ეგ სუბკულტურა 80-იან წლებში სხვაგან აი ეს ჩვენთან. ამიტომ რეალურად ეგ ჩემთვის დათოს ფოტოებიდან წამოვიდა, მაგრამ მე რო გავიცანი ეს ბავშვები, მივხვდი რომ უფრო შესაძლებელი არის ამისი რაღაცნაირად კიდე უფრო დრამატურგიულად გაკეთება რა. ძართული არის ხოლმე ჩვენც ესე ერთი შინაარსის თქმა ამ ფილმის, იმიტომ რომ რამდენიმე პლასტი არის შიგნით და სულ მიჭირს ხოლმე გამოყოფა რაზე არის. ალბათ საბოლოო ჯამში არის იმაზე თუ სად ვცხოვრობთ და როგორი ქვეყანა არის და რაში გვიწევს ცხოვრება, რასთან გვიწევს ბრძოლა და მით უმეტეს ეს არის გამახვილებულად ამ ბავშვებისთვის, იმიტომ რომ პრინციპში ეგეც იყო რომ აი ამ ბავშვების ეს სილაღე, ამ ბავშვების რაღაც მისწრაფებები თუ რაღაც ილუზიები და ფანტაზიები ხდება აი ამ ყველაფრის ფონზე ამ ქვეყანაში მიმდინარე მოვლენების. უფრო ბედნიერი როდის ხარ ხოლმე? უმძინავ. ამ ქვეყანაში ხალხი აძლევს თავის თავისუფლებას, რომ რაც თვითონ არ მოწონს, ის ძალიან დაიჩაგროს და განადგურდეს რა. და ჩემთვის ძალიან ტრაგიკული არის ამ ფილმის ის, რომ აი არა მარტო ბავშვებს ყველას გვიწევს ამაში ცხოვრება და პრინციპში ბავშვებისთვის მაგიტო დაგვაინტერესა ეგ თაობა განსაკუთრებით, რომ ეგენი როგორები გახდებიან. და როგორიც ეგენი გახდებიან, ეგეთები იქნება ეს ქვეყანა. ეს ყვები როგორ ხედავენ სკეიტბორდს? ფიცაზე დამაგრებული 4 ბორბალი. ორბლიანი ხე. უცხოპლანეტელი. რეალურად ყველაზე მთავარი რაცა რომ ამ ფილმს ყავს სამი რეჟისორი და ყველას ეშლება და ყველა თითო-თითო სასახელებს და ჩვენც ეგ დიდი პრობლემა არის, იმიტომ რომ მართლა სამი equal, რა ქვია მაგას, თანაბარი რაღაც ეს იყო გაყოფა ყველაფრის და
სამივემ შევიტანეთ ჩვენი რაღაცა ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი რაღაცა, რომლის გარეშეც არ იქნებოდა სამივე ერთად მოქმედებდით. გადაღება ძალიან რთულად მიდიოდა ერთის ხრივ მარტივად, იმიტომ რომ ძალიან ბევრ ადგილებში ვიღავდი, ძალიან ბევრ ხალხთან ყოლა უნდა გვემუშავა, ძალიან ცოტა ფული იყო და იყო სამი კამერა და თავიდან სახავდით ამ რაღაც მიზანსცენებს, იმიტომ რომ ამდენი ბავშვები და სამი კამერა, ნუ რაღაც არ ვიცი, ცოტა მათემატიკური ჩარევა იყო საჭირო. სამი ოპერატორი ფაქტიურად. მთავარი იყო ლევან მაისურაძე, ძალიან ესეთი დაფიქრებული გადაწყვეტილება იყო ჩვენს ხრივად, რატომ ლევან მაისურაძე, რადგან ისიც ჩვენსავით კინოში იყო ძალიან ახალბედა და საკმაოდ მოქნილი ამიტომ და მე და თამუნა ვიყავით ჰენდიკამებით, ეს additional camera რას და ნუ რასაც ის იმას თუ გამორჩებოდა ჩვენს თუ ზურგს უკავიდა კიდე რომ დაგვეზღვია. ფილმის ოფიციალური პრემიერა იქნება ამსტერდამის დოკუმენტური ფილმების კინოფესტივალზე. ეს არის მსოფლიოში ყველაზე დიდი კინოფესტივალი დოკუმენტური ფილმების და აი შემდეგი გზა უკვე განისაზღვრება ამ პრემიერის შემდეგ. იდეაში დაგეგმილია ეგრე, რომ ფილმა გააგრძელოს თავისი გზა ფესტივალებზე და ალბათ როგორც ეგრე ხდება ხოლმე ერთი წელი დადის ფილმფესტივალებზე და მე ჩვენ ძალიან გვინდა რომ კინოში გამოვიდეს ეს ფილმი და რაც შეიძლება მეტმა ხალხმა ნახოს და რაც თავარია იმ თაობამ რომელზეც არის პრინციპში, იმიტომ რომ მე ვთვლი რომ ძალიან მნიშვნელოვანია ბავშვებმა ნახონ და ბავშვებმა დაინახონ ეს შინაარსი, ეს ყველაფერი დაფიქრდნენ და რაღაც საფიქრელი გაუჩინონ, ემოცია გაუჩინონ ამ ფილმმა და ნუ იმედი მაქვს რომ ეგრეც მოხდა. Thank you.